თვითმმართველობის სკოლის 10 აზერბაიჯანელი სტუდენტი ერთვის სტაჟირებას ბოლნისის მუნიციპალიტეტის გამგეობაში გაივლის. პროექტი, რომელიც ქვემო ქართლის რეგიონში ორგანიზაცია მწვანე კავკასიამ ახალგაზრდებისთვის განახორციელა, მიზნად ისახავს მათ დასაქმებას, ასწავლების სპეციალურ კურს საჯარო სამსახურის ხელმისაწვდომობის გაზდის მიზნით. პროექტის მონაწილეები დღეს ბოლნისის მუნიციპალიტეტის გამგებას გოგი მეშველიანს შეხვდნენ. Ჩვენ დღეს ამიტომ ვართ აქ სტაჟიერები უნდა გავიარეთ ერთთვიანი, რადგან ეს სერტიფიკატები ყო ჩვენთან, თბილისში გავიარეთ ერთთვიანი ქვემო ქართლის სტუდენტებისთვის ადგილობრივი თვითმმართველობის სკოლა. ეს ეხება ანუ თვითონ ადგილობრივ ხელისუფლებას, საქმიანობას, რას ეხება, რასთან დაკავშირებული ყველაფერი. ანუ ეს უნდა გავიაროთ, უნდა გავისნოთ როგორ არის, როგორ მუშაობენ, პრაქტიკულად უნდა გავიაროთ, ეს პრაქტიკა უნდა გავიაროთ. არასამთავრობო ორგანიზაცია მწვანე კავკასიამ წელს მოაწყო თვითმმართველობის სკოლა ჩვენი რეგიონის არაქართულ ენოვანი სტუდენტებისათვის და მათ შორის 10-მა ბოლნისელმა ახალგაზრდამ წარმატებით გაიარა ეს კურსი და შემდგომში უკვე ამ ორგანიზაციამ მოგმართა ჩვენ თხოვნით, რაცა მიგვეცა საშუალება პრაქტიკა გაიარათ მუნიციპალიტეტში სხვადასხვა სამსახურებში, იმისათვის რომ იქ მიღებული თეორიული გამოცდილება პრაქტიკულ საქმიანობაში გაეღრმავებინათ. ჩვენ რა თქმა უნდა დავთანხმდით ამ შემოთავაზებას და ამ ახალგაზრდებს ექნებათ საშუალება ერთ თვის განმავლობაში პრაქტიკა გაიარონ მუნიციპალიტეტის სხვადასხვა სამსახურებში.